რომ მოგცეს მეტი პერსპექტივა, ჩვენთან ერთად არის ალია ჯამალი, ასევე ცნობილი როგორც ლილი მუ, ირანელი ადამიანის უფლებისთა უფლებათა აქტივისტი. დიდი მადლობა რომ დღეს i24 News English-ზე ხართ ჩვენს გვერდით. ჯერ კიდევ ბევრი სპეკულაცია იმის შესახებ, თუ რა შეიძლება მოიცავდეს შესაძლო შეთანხმება. ჩვენ ჯერ დეტალები არ გვაქვს, მაგრამ მთლიანობაში რას ნიშნავს ეს მომენტი ირანელი ხალხისთვის? ეს ომი დაიწყო მაშინ, როცა 40,000 ირანელი მომიტინგე ქუჩაში დახოცეს. პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა განაცხადა, რომ დახმარება გზაშია. იმ ყველაფრის შემდეგ, რაც ბოლო 6 თვის განმავლობაში მოხდა, შეგიძლია თქვათ, ირანელი ხალხის მდგომარეობა ახლა უკეთესია თუ უარესი? საღამო მშვიდობისა თქვენ და თქვენს მაყურებლებს, მადლობა მოწვევისთვის. პირველ რიგში ირანელი ხალხი ნებისმიერი შეთანხმების მიუხედავად ბევრად უფრო წინ არის თავიანთ ბრძოლაში რეჟიმის წინააღმდეგ და ამ რეჟიმის წინააღმდეგ ბრძოლაში, რომელიც მათ განადგურებას ცდილობს. იანვარში ირანელმა ხალხმა მთელ მსოფლიოს აჩვენა, რას ნიშნავს ნამდვილი სიმამაცე. როდესაც მილიონობით ადამიანი გამოვიდა ქუჩაში, 3 ღამე ზედიზედ, მიუხედავად იმისა, რომ ტყვიებს უპირისპირდებოდნენ, მიუხედავად იმისა, რომ ხედავდნენ, როგორ ეცემოდნენ ადამიანები მათ წინ, მიუხედავად იმისა, რომ იგებდნენ, რომ ხალხს ავადმყოფოებში ესროდნენ, 3-4 დღე ზედიზედ ხალხი მაინც გამოდიოდა ქუჩაში ასობით, ათასობით და მილიონობით მთელი ქვეყნის მასშტაბით რეჟიმის წინააღმდეგ, რომელიც მათ განადგურებას ცდილობს. ამიტომ ჩვენთვის, ირანელი ხალხისთვის, კარგად არის ცნობილი, რომ ირანელ ხალხსა და რეჟიმს შორის სისხლის ზღვა ჯერ კიდევ არსებობს და ჩვენ კვლავ ამ ზღვაში ვცურავთ. იმისთვის, რომ ამ რეჟიმს გავთავისუფლეთ, ბრძოლა მოგვიწევს. თუ ყავს მოკავშირეები, მაგალითად პრეზიდენტი დონალდ ტრამპი ან პრემიერ-მინისტრი ნესან ნეთანიაჰუ, ვინაც განახორციელებს კინეტიკურ მოქმედებას რეჟიმის წინააღმდეგ, რომელიც შეიარაღებულია და ჩვენზეა მომართული და გადაარჩენს მშვიდობიან მოსახლეობას, რა თქმა უნდა, შესანიშნავია, ამას მივესალმებით. მაგრამ თუ ასე წოდებული ფორმალური დიპლომატიური საუბრები ტარდება და 80,000 ადამიანი, ანუ 80,000 ადამიანი, ანუ 40,000 თვითონ რეჟიმის მიერ აღიარებული, მაგრამ ყოველთვის უნდა გვახსოვდეს, როცა რეჟიმი რაღაცას ამბობს, ეს რიცხვი ყოველთვის ბევრად მეტზე უნდა გავამრავლოთ. თეირანში მარტო 1000-ობით ადამიანი მოკლეს. ეს ისეთი თემაა, რომ მოდი უბრალოდ ციფრებში ნუ შევალთ. ირანის ხალხი ბევრად წინ არის ამ რეჟიმის წინააღმდეგ თავიანთ მიზნებში, ლომისა და მზის რევოლუციაში. მათ ყავთ ოპოზიციის ლიდერი, მემკვიდრე პრინცი რეზა ფეხლავი, რომელიც ერთიანობაშია ხალხთან. როცა ხალხი გამოვიდა ქუჩაში, მან დაინახა მათი ძალა, დაინახა მათი ნება და თქვა, გამოდით, მე თქვენს გვერდით ვარ. პრეზიდენტმა ტრამპმაც თქვა, გამოდით, მე თქვენს გვერდით ვარ. 40 დღის შემდეგ სინამდვილეში 100 დღის შემდეგ, ზუსტად 100 დღის შემდეგ, რაც თეირანში პირველი მაღაზიის ჟალუზი ჩამოეშვა და ჯავადშას სკანდირებდნენ და შემდეგ ერთი კვირის შემდეგ 10,000-ობით ირანელის მკვლელობის შემდეგ ძალისმიერი ქმედება მართლაც განხორციელდა. ხომეინი, ისლამური რესპუბლიკის უმაღლესი ლიდერი, ლიკვიდირებული იქნა. ასე ბევრი ირანის რევოლუციური გვარდიის წევრი იქნა მიზანში ამოღებული და ლიკვიდირებული ისრაელის თავდაცვის ძალების წყალობით. ამიტომ ისლამური რესპუბლიკა ამჟამად საკუთარ დაღუპვასა და სისუსტეს ეჯახება. მიუხედავად იმისა, გაგრძელდება თუ არა ეს 60 დღიანი შეთანხმება, რომელშიც ღმერთმა იცის რა წერია, ისლამური რესპუბლიკა არასდროს ყოფილა ცნობილი თავისი დაპირების შესრულებით. ზუსტად ისე, როგორც მაშინ, როცა სანქციები იყო დაწესებული, შავი ბაზრის გარიგებები იქნება და ისლამური რესპუბლიკა საკუთარ ჯიბეებს აივსებს. თუმცა, თუ ისლამური რესპუბლიკა სცენიდან გაქრება, მთელი საერთაშორისო საზოგადოება უფრო უსაფრთხო იქნება, ირანის ხალხიც უფრო უსაფრთხო იქნება. რაც მე ვიცი, ძალიან იმედგამაცხოვებელია იმის ნახვა, რომ ასეთი გარიგებები და ასეთ დიპლომატიურ პირობებზე ლაპარაკობენ, როცა ირანის ხალხის სიცოცხლე და სისხლი ნავთობის ფასად იქცევა. მაგრამ ასევე მესმის, რომ საერთაშორისო ზეწოლა, რომელიც პრეზიდენტ დონალდ ტრამპზეა, მიმართულია იმისკენ, რომ ჰორმუზის სრუტემულების ხელიდან გათავისუფლდეს, რომლებიც ამჟამად ზეწოლას ახდენენ საკვების მიწოდებაზე მთელ მსოფლიოში და ესვრიან მეზობელ ქვეყნებს. ხედავთ რაიმე გზას, რომ ეს რეჟიმი შეიცვალოს? პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა პირველად Wall Street Journal-ს უთხრა, აბსოლუტურად არა. მაშინაც კი, როცა პრეზიდენტმა დონალდ ტრამპმა თქვა, რომ ეს არის ყველაზე რაციონალური რეჟიმი, რომელთანაც მათ ჰქონდათ საქმე. თუ პრეზიდენტი დონალდ ტრამპი არის.
თუ დონალდ ტრამპი მულების რქებს ამარცხებს, ალბათ სტრატეგიული მიზეზია. მე ამას ზედმეტ მნიშვნელობას არ მივანიჭებდი. ამას პოკერ-ფეისივით შევხედავდი. როდესაც საქმე ეხება იმას, რასაც პარასკევს ჟენევაში ველით, ვიცე-პრეზიდენტი ჯეიდი ვენსი პარლამენტის სპიკერ მოჰამად ბაღერ ქარიბაბთან და აბას არაღჩისთან ერთად რომ დადგება, რა გზავნილია ეს ირანის ხალხისთვის და ირანული დიასპორისთვის? ამ ეტაპზე ირანის ხალხი ბევრ მხრივ თავს მიტოვებულად გრძნობს, როდესაც საქმე ეხება მათი მოკავშირისგან, რომელმაც მათ დახმარება აღუთქვა, ახლა კი ეს დახმარება ბირთვულ შეთანხმებად გადაიქცა. ამიტომ ირანელის გონებაში არსებული ნარატივი ასეთია: დონალდ ტრამპი იქნება თუ ბარაკ ობამა. ეს იყო ტრამპი, ნუ იქნები ობამა, შენ ჩვენს მხარეს ხარ, ან ჩვენს მხარეს ხარ, ან მათთან. ძირითადად იყო ესეთი სკანდირება, რომელიც ყველამ იცის ირანში, ობამა, ობამა, ია, ობამა, ია, ობამა. რაც ნიშნავს ობამა, ობამა, ან ჩვენს მხარეს ხარ, ან მათთან. ამიტომ მათ ეს შეცვალეს და თქვეს, ტრამპი, ნუ იქნები ობამა. შენ ჩვენს მხარეს ხარ, ჩვენს მხარეს ხარ, ობამას. და ეხლა უბრალოდ ასეა. ტრამპი, ნუ იქნები ობამა. ეს პირდაპირ ამ დონემდე დაეცა. ამიტომ ამ სიტუაციასთან დაკავშირებით პრეზიდენტ დონალდ ტრამპის მიმართ მორალი ახლა ძალიან მაღალი არ არის. თუმცა ირანელები მიჩვეულები არიან მოულოდნელ მკვეთრ ცვლილებებს. ისინი მიჩვეულები არიან გაუთვალისწინებელ მოვლენებს და მიჩვეულები არიან მარტო გაუმკლავდნენ საფრთხეებს. თუ მოგვიწევს ამ ყველაფრის მარტო გადალახვა, მაშინ მარტო მოგვიწევს ამის გაკეთება. ლილი მუ, ძალიან სასიამოვნოა რომ ჩვენთან ხართ. ამ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანია ირანული დიასპორის შეხედულებების მოსმენა. მადლობა რომ იყავით ჩვენთან i24 News English-ზე. მადლობა მოწვევისთვის, სასიამოვნო საღამოს გისურვებთ. მადლობა.